Am dros როგორც წესი გააცემის ამ მონაკვეთში სპორტული სიახლეების სტრუ არის ხოლმე და ლაშა რამაზაშვილი წარმოგვიდგენს ყოველთვის სხვადასხვა სიახლეს სხვადასხვა ქვეყნიდან. თუმცა ამჯერად ჩვენ რა თქმა უნდა არ შეგვეძლო არ დაგვეთმო დრო იმისთვის თუ რაც მოხდა გუშინ საღამოს მოკლედ 82 წლის ასაკში მე-20 საუკუნის მეფეთ წოდებული პელე გარდაიცვალა და ვინ თუ არა კინორეჟისორი მიშა ჭიაურელი უნდა დაგვეპატიჟებინა დღეს სტუდიაში რომელიც საოცარ ისტორიებს გაიხსენებს იმასთან დაკავშირებით შირებით თუ როგორ შეიპარდნენ ისინი სტადიონზე იმისათვის რომ ფილმის გენიალური კადრები შეექმნათ მე პელეს ნათლია ასე ქვია ხო ფილმს მე ვარ პელეს ნათლია კი ბატონო დილამშვიდობისა ბატონო მიშა ძალიან დიდი მადლობა მოგბრძანებისთვის ლაშა უფრო სურა დეტალურად ჩაუღრმავთ დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ მოკლედ ძალიან ისეთი მძიმე ამბავია რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში ხშირად ისმოდა და ყოველთვის ბოლოს ვიგებდით რომ იყო ჭორი გუშინას ჰქონდა ამის იმედი რომ ეს ყოველფერი სიმართლეს არ შეესაბამებოდა მაგრამ პელეს ქალიშვილმა თავად დაადასტურა ეს ინფორმაცია და მთელმა საფეხბურთო სამყარომ გაიგო რომ ფეხბურთი დარჩა მეფის გარეშე ერთ შესწორებას შევიტან არა მხოლოდ მე-20 საუკუნე ზოგადად საფეხბურთო ისტორია სანამ ფეხბურთი იარსებებს მანამდე მეფის ტიტულს ვერავინ ვეღარ შეეხება იმიტომ რომ პელე იყო ერთადერთი ბატონო მიშა ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ჩვენთან ერთად ხართ ზურამ უკვე ახსენა 1990 წელს გადაღებული გენიალური ფილმი რომელსაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გაიხსენებს ალბათ ქართველი ტელემაყურებელი სადაც ბატონი კახკავსაძე ასრულებს პელეს ნათლის როლს კი ბატონო და ამ ფილმისთვის აუცილებელი იყო რომ პელეს და კახის კადრები ყოფილიყო მაქსიმალურად ახლოს თქვენ ხართ ის ადამიანები ვისაც ზედმეტად ახლო კონტაქტი ჰქონდათ პელესთან მოგიწიეთ მასთან შეხვედრა როგორ არანაირად ამაზე უკვე თავად ჯობია რომ მოუყვეთ ჩვენ ტელემაყურებელს. იმ პერიოდში რიქში პელე იყო ჩვენი თაობისთვის იყო აი ლეგენდა კი არა შეფასების კრიტერიუმი იყო მაგალითად ფილმს რომ ნახავდით არა და გეკითხები როგორი ფილმია ზუსტად პელეა და რა თქვენ სფეროშიც ეს სტატუსი საუბრობთ ზუსტად პელეა სხვადასხვა დღემდეა შემორჩენილი ხო ძალიან კაი ამდენად ძალიან ესეთი გულდასაყვეთია საერთოდ ადამიანი რომ მიდის და მით უმეტეს ასეთი შვენიერი მაგრამ გარდა იმისა რომ დიდი ფეხბურთელი გენიალური ფეხბურთელი იყო დიდი ფეხბურთელი და მართლა მეფე ну მე ურთიერთობაში რაცა შევხვდით ამ ადამიანს აღმოჩნდა არაჩვეულებრივად კეთილშობილი მე ვიწოდე არ არის მომაღალი ხო კეთილშობილი ადამიანი თბილის დიდობიანი და ძალიან ესეთი მორიდებული ბატონ მიშა სულ თავიდან დავიწყოთ საერთოდ აი საიდან გაჩნდა ეს ბოდი დავარქვათ გიჟური იდეა შეიძლება ითქვას რომ აი ესე ფილმი გადაგღელოთ ისე რომ ადამიანმა არის ყოველგვარი შეთანხმების და მოზადების გარეშე ისეთ რა შეთანხმები აი როდესაც რეჟისორი ხდება ადამიანი სტანდარტული კაი გაგებით განათლებას მიიღებს და სტანდარტული ფორმებით ცხოვრობს და ნუ მე გოსკინო იყო ესეთი ორგანიზაცია რომელიც აფინანსებდა თელ საბჭო კავშირში ხო ეს დაფინანსება იყო ცენტრალიზებული ხო და იქ დაუშვათ რამე რომ დაგერღვია შეიძლება აეკრძალათ შენთვის რეჟისორობა ან გადახარჯვა მოხდო და ამ ფილმი არ გამოხდო და საერთოდ წაგართვიდნენ ამ ანუ გარკვეულ რისკებთანაც და გარკვეულ იყო და მე ვინაიდან თავიდან საერთოდ ასე ფიქრა რეჟისორობა ეგეთი ვიყავი ინჟინერ მექანიზატორი მე სამხატვრო აკადემიიდან დავთარ და მე სარეჟისორო მოსკოვში და უფრო თავისუფალი ვიყავი ამ ხრივ კომპლექსების გარეშე და ეს იდეა თვითონ პელე კი არისო მთავარი იყო ჯერ კიდე საბჭო კავშირი იყო და იმ დროს გავიზარდეთ ჩვენ ამ ბოლშევიზმის დროს ამ დაწყებული ბოლშევიზმის დროს და ცოტა დისიდენტური ის არის რა სიუჟეტი რომ არის ელექტრო ინკასატორი და ნასისფერი ცხოვრებით ცხოვრობს უჭირს იქ მაცივარი არ მუშაობს წყალი ჩამოდის იქ ვერი ხდით გადასახადს სონი ცოცხალს მოწაფეები რომ რაღაც ნუ მოკლედ პრობლემები მაშინდელი ხო აი ეს ელემენტარული სოციალისტური ცხოვრება და ეს კაცი არის ესეთი ნიჭიერი კაცი და მოიგონა თავისთვის ვარდისფერი ცხოვრება რომ მე პელე გავიცანი როდესაც იქ დენი გამყავდა პელეს სოფელშიო და მამამისი გავიცანი და ერთად მუშაობდით და მე პელე მოვნათლებდა ვასწავლეთ კიდევაც რომ ну თავხედური მაგრამ ეს ყველაფერი რომ მოყვეს ერთია მაგრამ როდესაც ამას ყვები და სინოდში აჩვენებ და
შეიძლება თავის პლუს თითქოს დოკუმენტურად აჩვენე, მაგრამ მე კითხებოდი მართლაპელეა და ნახა მართლაპელე როა იქჩან. Ჩვენ შეგვიძლია რომ ბატონო მშობ ნახოთ ორწუთიანი ვიდეო კოლაჟი სწორი და აი ბატონო უკეთესია ამის შემდეგ და მე გავაგზავნოთ საუბარი რომ აკურებობ ფონ რატომ წარმოგენა შეუკეთეს და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. ისე ღელავდი რა რომ პელეს უნდა შეხვდა და ღელავ კაცო და ღელვაშო ასე ღელვაშო და პელე რაღაცა დიცველოდებოდი რაღაცა პირველი ეს იყო ჩემი შთაბეჭდილებას რომ შეხედე შეშინებული ეს ჩემთვის ძალიან დიდი კაცი და ძალიან ჩვეულებრივი პატარა და შორტები აცია რაღაც მაიკა გამიტყდა მეოთხარი პელეს ქართულად ველაპარაკე პელე არაქს ცხენია კაცო აი აი დაახურე პლის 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 კახი ჩამოიქრე ჩემსკენ პელე აგერ გააგიჟეს კაცი კაცო ბრაზილელები ანანასე როგორც ანანდა ესე პელეს ესე დგახა და და პონდენა პაპრელია რაღაცა და ამ დროს მეუნება ესა მიშა კახი რა შენი ჭირიმე მიდი და პელეს ხურში რამე უთხარი მიდი შედი უთხარი მოიფერ მიდი რა ჩქარა რა აი დაკედებულია რა მიდი რა ძალიან მქონა ეს ნუ ხარი მიშიკო სისხლი ჩამეკცება თავში და გინდა რომ მოვკვდე მეთქი არ ჩაგეკცება რა დამიჯერე რა მქონა ძალიან რა ავდე კიდე მეც ახმახად გავვრიყდი და მივედა რომ ხელს განწერე მივედა ხელი დავარდე და ხურში უთხარი აბა შენიცი ჩემო პელე არ შემარცხინო თქო რაღაცა არ შეკარით რა დაიხუთოს ხალხი დაიციეთ უკან ხელი არ შეუშოთ ახლა დაიბნენ ისინი ვინ არის ეს კაცი რომელიც ასე და იქ ერთი კაცი იყო და რაღაცა მე ბლეკალეობას აღარ მიხვალ შენ რა სამბავში ხარ ხოლმე შენ თვითონ რა ამბავში ხარ ახლა მე ქართულად ველაპარაკე დაიციკი უყური ამას შენ მიშა რაღაცა დავდახე ჰო ახლა რაღაცა და იფიქრა დააჭირო ბერ დაიბნენ რა უცფად ვიღაცა ასე უფროსობს ხალხო მოდი შენზე უთხარი მოდის პელეთო მოდის თქო მოდის დალე მოდის მიდი ახი მიდი მოეწერე არა ეს არის წარმოუდგენელი დაუჯერებელი კადრები. ბევრად საინტერესო საყურებელი, როცა ისმის თქვენი ხმა, როგორ აძლევთ მითითებებს, რა უნდა გააკეთოს, რა ემოციებია. ეს იყო, იმიტომ რომ იმპროვიზირებული იყო ყველაფერი, ხა მე რაღაც ვიცი, საიდან დავიწყო, ჯერ პელეზე რო გითხარით, რომ გაიცვისებები ხო და გადაღებები რო დავიწყეთ, ჯერ მილანში იმაში რომში გადავიღეთ, ხო, სასტუმროს ხოლში. მიხვდა ბოლოს და ბოლოს ეს კაცი კახი რაღაცაშია საქმე. დაზეპირებული ჰქონდა ერთი ფრაზა, რომ უნდა ეთქვა ინგლისურად. მაშინ ჯერ კიდე ვაშინგტონში არ უთამაშია ეს დაზეპირებული ინგლისურად ნოვალი სპექტაკლი. ერთი ფრაზა და მახსოვს გამარჯობა პელე, მე ვარ მამაშენი დონდინიოს მეგობარი, დედაშენი როზალია, როგორ არის? და დაიმახსოვრა და გაოცდა და დაუძახა თარჯიმას რომ მამაჩემი 10 წელი არ მინახედა ეს კაცი საიდანაც და ამან დაიწყო რომ მე ისე საოცარი გამყავდა და შენ მამაშენთან თუ მუშაობდი და შენ გავარჯიშებდი და მე მოგნათლებდი და ნუ ვერაფერი ვერ გაიგო და ბოლოს როში შეხედა რომ მე ხემძღვანელობდი დამიძახა ის კაცი ჩანს მე დავალე თავი შევედი გადავკოცნე და მომეფერა და მივხვდიო кай გასაგები და მე აკეთებდა ყველაფერს მაგრამ ეს ცოტაც და პელეს დაიჯერებდა ანუ ისეთ არა უკვე სულ ერთი იყო იმის თავი იყო დროზე დაგვიმთავრებია და თავისუფალი ყოფილი მოკლედ ეს იყო პირველი შეხვედრა და ცოტა იყო ამით ხო ვერაფერს ვერ გააკეთებ მოგვიწე ხა მოკლედ წვები მოგვიწე მე მაგის იუბილეზე ჩასვლა მილანში სანსიროზე ახლა სანსიროში შესვლა არ გინდა არც აკრედიტაცია გაქვს არაფერი
ჯგუფია ხო? არა, 50 წლის იუბილე, როცა მაქსიმალური ყურადღება იყო იმ თამაშზე გადატანილი, ესეც უნდა ვთქვა. ხო, ეს მილანში, კი ბატონო. იყო ნაკრები მსოფლიოს და ნუ პელე თამაშობდა ბრაზილიის ნაკრებში და მერე მსოფლიო ნაკრები იყო, ნუ მოკლედ რა და მე მყავდა მეგობარი, იტალი, რომელმაც გამასრო იტალიის შეფი, პოლიციის შეფი. და პოლიციის შეფმა მიგვიყვანა სანსიროს აი როგორ დინამო სტადიონთან რომ მიხვედი და მას ხო არის ობები და იქ მუნიციპალური პოლიცია და უბრალოდ იცნობდნენ ამ ემცოს და თხოვა რომ შეიყვანეთო. ამათ ვაკეთ უცხოს კი შევიყვანთო, მაგრამ მიქო მერე ჩვენ თვითონ გაარკვევ ყველაფერი და შევედით და რასაც გინდა ვაკეთებდით, უკვე დრო შევედით, გასახდელი მხრიდან შევედით. საიდანაც მე რადიოდან ამ მოედანზე ყველაზე რთული ზონის გავამოდი. ყველაზე რთული და ძნელა არა, არაფერი არავინ არ და ამ დროს შემოვიდა გადაღები ჯგუფი ტელევიზიიდან და ბეტეგა იყო ფეხბურთელი, რომელიც უკვე სპორტული კომენტატორი იყო. და განათა იქ ყველაფერი არის ჩართეს აპარატები, სწორედ და ამ დროს ჩამოვიდა პერდე და მთელი ეს ამალა. იქ სპორტივით რო იყო, რაღაცნაირად ჩამოვიდა და ჩვენთვის იყო ეს ყველაფერი და იქ დავიწყე უკვე აბა კახი მივი ეხა დროა ჩართულია ყველაფერი და ვიმუშავეთ ბატონო მიშა მე მგონია ამ სიუჟეტის ნახვის შემდეგ მაყურებელთა ძალიან დიდი ნაწილი დღეს აუცილებლად ნახავს თავიდან ბოლომდე მე მაგალითად იმდენი ინტერესით ვკვდები ეხა ერთი სული მაქვს როდის ვიხილავ ამ ფილმს და აუცილებლად უნდა ვნახო დღეს ჩაუჯდე თქვენ უღრმესი მადლობა მართლაც რომ აი ამ გიჟური იდეისთვის ეს წარმოუდგენელი რამეა დღევანდელ რეალობაშიც ამ გადმოსახედიდან და განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც გარკვეული ჩარჩოებში უწევდათ ადამიანებს ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ და რამონ გამოგვიდეთ თქვენ გამოგვქონთ გულისტკივი რა თქმა უნდა დიდი ადამიანის კარგი იქნებოდა ეს ახალი წელი. მოკლედ ორი დიდი ადამიანის გახსენება მოგვიწია დღეს ერთობლივად ბატონი კახის და ასევე კახის საერთოდ არაჩვეული. კარგი არა, ეს ბატონი ხიარული და ბედნიერი ისტორიებით მოხდა ეს ყველაფერი და რაღაცნაირად განწყობაც აწარმოა ჩვენ ტელემოხმარებლებს. მადლობა. მოკლედ ამინდის პროგნოზის შესახებ უნდა გავიგოთ ახლა და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ სხვა თემებით.